ძალიან ხშირად მომისმენია ასეთი ფრაზა, გიჟი კი არ ვარ, რომ ფსიქოლოგთან მივიდე. ან აი ეს დამოკიდებულება, რომ მე ახლა რომ მივიდე ფსიქოლოგთან, ის დამიწყებს საუბარს და შეიძლება რამე ისეთი მიპოვოს, რომ მე ამ ჩემი ძლივს დალაგებული ცხოვრების საერთოდ არევა მომიწიოს და არ მინდა რა, არა მაქვს მაგისი ნერვი. მინდა ვთქვა, რომ ძალიან არასწორია ამ დაგვარი დამოკიდებულებები, იმიტომ რომ ფსიქოლოგია მოიცავს პიროვნულ ზრდასაც. არ არის აუცილებელი, რომ ადამიანს მაინც და მაინც ჰქონდეს გარკვეული მენტალური კრიზისი. თუნდაც თვითშეცნობისთვის, თვითგანვითარებისთვის, რომ ეწვიონ ადამიანები ფსიქოლოგს, ძალიან ბევრ საინტერესო რამეს წაიღებენ. და რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის ნამდვილად, რომ ახალმა აღმოჩენებმა ცხოვრება თავდაყირა დააყენონ, თუმცა როდესაც ეს ხდება უკვე გაცნობიერებულად, ეს გადაწყვეტილება ხდება კომფორტი და არა იმ ბრჭყალებში დალაგებულ ცხოვრებაში დარჩენა, რომელიც იაზრებ, რომ შენთვის თურმე მავნე იყო ამდენი წლის მანძილზე.